Банкис Зарцуис Мцтелоба Гурамишвилис 48 номерში პრივატბანკის ფილიალს თავს შეერაღებული პირი დაესხა, თუმცა პოლიციის ინფორმაციით მან ფულის გატანა ვერ მოახერხა. Ამ დროისთვის ადგილზე კრიმინალისტები მუშაობენ, გრძელდება დამნაშავის გამოსავლენად სამუშაოები. Гурамишвилис გამძიძლებდებარე პრივატბანკის ერთ-ერთ ოფისში ერთი პიროვნება შევიდა ყაჩაღობის მიზნით, რომელმაც ფულის აღება ვერ მოახერხა და მიიმალა შემთხვევის ადგილიდან. Გამოძიება მიმდინარეობს, გამოძიების ინტერესები გამომდინარეობს, ვერაფერს ვერ გეტყვით დამატებით.